მოგესალმებით ხალხო და ვაშკაცო. დამაცადე ლაპარაკი. მოგესალმებით მეგობრებო ყველას. დღეს ვთამაშობთ Fall Guys კვაჭისთან და შონიქსასთან ერთად. მოგესალმებით. არხის ლინკები ახსარაშია. მოვედით დორდეში კი როგორც მახსოვს. ო რა რაღაცა რუღაცა შემოვედით რამე რუმე. წავედით ხალხო და ვაშკაცო. დორდეში თუ რა ქვია მოსვა. კი მე პირველ ყოფილი სკინი მაქვს თქვენ. პატამიც ახა ვინ დააგებს. ხალხის სკინი მაქვს, მაგრამ მე უფრო ლამაზი სკინი მაქვს. აუ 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 შემიტანეს. შედი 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 შედი. ოპა, кайია, გაგვიმართა რა ხეთ იყო და არა. ხეთ მარა დაგვეჭე, მარა კარგად მივარ ჯეჯერობით. შემიტანეს, кайია. დაკიდან არის აი ეს, აი ეს არის. გავგროთ, გავგროთ, გავგროთ. შემიშარა, кай. და შეგორდე, кайია. კარგად შევედი. შევრივათ, შევრივათ. უკან შონიქსა, არ წინ შონიქსა უკან ყვაჭი. წავიდა. შევედი qualify. It's so easy. ესეც მეორე რუკა dizzy heights to heights and heights. Height, ho, height. წავიდა, პირველ გზას ვარ. პირველ გზას რა წინ ვარ? დაიწყო. ხო, დაიწყო. ის დაამოხა მეც. წინ ვშდები, არა რა თამაში მენა. არა ესა, ბრატ. რა მიყარ ხარ? წინ რა თქვი წან ვერ ვერ გაგიჭედა ხო რაღაც წინ წინ ახლა არა ბრა თამაში წინ მაშინ სხვა თამაში ჩემ ხარეს არის თქო რა რა ვიწევან უკანიყავი და მე რა ვიცი ხატო გაბიო გამბიჭა წეღან რა წეღან უკანიყავი თქო არანაირეთ არანაირეთ ამ წავს ყოჩის გადაუსარ ხები და მე ვერ ღარ გავუედი და გავუჯდები აი ერთ რაღაცებს ჩავალე შეუმიჭო შენ წავიდა, წავიდა, წავიდა. თქვენ მანამდე მეგობრებო, ალაიქებთ როგორ რა თქმა უნდა, ხა, ეგ არ გამოგჩეთ. ჩვენი არქის ტრადიცია. და აღწერაში რო ლინკები ეს გადადიხართ. აღწერაში იქნება მისტერი კვაჭის და შონიქსას არქი. ასე რომ გადადიხართ ხა 100%. ვიღაცამ ჩამოგდი ხა რო ვერ გავიარო მაგის გამო, ხო? ალბათ გავგიჟდი. Qualify so easy. ამინა. ვიცი. თუ თუ ვერ გავიარე. გადი, გავიარე. ვა, ბოლორი კაცი იყო დარჩენილი და შევე. კარგად მივიწევთ ჩვენ სამი ნელა ფინალისკენ მივიწევთ უბრალოდ. ტოპერტი ხო გვინდა დღეს? რა თქმა უნდა ტოპერტი, რა თქმა უნდა. გვინდა არა, მინდა. მინდა, მე მინდა, შენ არა. აუ, ესეთი რომელ სკინსა გაქვს? აი თევზი სკინი რო არის Fortnite-ში, აი. რომელი არა? აი ხო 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 გაქვს. აი შუაში როა. რომელი? აი ეს აი დაუჭერე ხა და აი ეს აი. აა ჰო. თევზი სკინს თუ არ გავდესი? კი, კი. ფიში თუ რაღაცა. ვაჯერდეში. რა როაჯერ დღეს თავი გარი ხა და რა გავაკეთო. ხო ეს ეს სხვადასხვა დღეს ვიყიდა ეს აიტემებს შეხვალ ჩაწერეთ კოდი საბექტი აკეთებთ და გამოიყენეთ და ის არაფერ დაგეიცხელოთ უბრალოდ გამოიყენეთ. ამაგედებად ბანი. აი გადავით არის. ოპა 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 ოპა. ჯერობით 28 კაცი უნდა მოკვდეს და 0 კაცი მოკვდა. ნაი, კარგად. მე პირველ ყოფილი სკინით არ ვარ ალბათ. გავღიზდი. გართულდა ე არა? ორნეტაც დაგენძლავები. აი, ორო, ოხტი, ოხტი, თუ. აგერე, აგერე, აი ეგრე ხო მიჭედი, აგერე. მოვიდით შემდეგ მაპზე და წეგან მოკვით, მარა თავი ერთად და აქ ბანი ჰოპი გვინდა ეგრევე, წავედით. პირველ გზას ავაჯერებით, ეხლა აქ დამარტყავს, მიდი გამისროლე. მახარ. აქაც გამისროლ, მახარ. აი, აა უკან არ გადამაგდო. აი, кай ხარ. გაიხარე გენაცვალე. გუშინ გუშინ ტრაქში. აკი ხარ გამიტონო შედი აუ აქ შე აქ თუ გავიჭედცო არა არ გადავშ წაი ბანი ჰოპექსე წავიდა ბანი ჰოპერი ჩეთერი ხარ იე წავიდა სამი მე ხარ რა თქმა უნდა გიჟივით წინ გავრბი ვარ მე წინ გავიჭარე შენზე არ ხარ ჩვენ შორის ბოლოზე არ ხარ ალბათ ჩვენ შორის ბოლოზე ჩვენ შორის ბოლოზე ხარ ჩვენ სამ შორის წავიდა აი აქ აქ თუ გავედი პრო ვარ წადი წადი შე არ სწორო წავიდა მაგა მაგა გადავწერე ახტი кайა. თქვენ გაეულიკე. წადი, არა, წად. кай, ახლა იდეა მაქვს, ახლა განა გასწავლ ჩემი იდეა? რა? აი, გადმოყარა ხო. ახლა შემოხოლ რვა ჩემი იდეა როგორ გასწავლ? აუ, გონი წავაგე. ახლა ნახეთ გამისროლოს. ჩავარდა. აი, აი, ხო, აი, ეს იყო ჩემი იდეა, აი. ხედავთ რა გავაკეთე. ესე გამარტყა და აქ აღმოჩდი იზიზე გამოვედი. ყვაჭი ხათ მაგის გამო დაგეხიო. მოდი. მოდი ჩამეხუტე. მოდი. გადამაგდო. ძალიან ვინუბე. ო რამდენი ხართ გამოტარეთ? ა
Opa, ეს ეს კაი მაპია, არ არის ეს ცივი მაპი, რავი, იმედია გავალთ მართლა. ეხლა თეილი არა გვაქვს, მაგრამ შონიქეს აქტი. გადი, ვაჟო. არ მოვდივარ ალბათ. მოიტა, კუდი. კუდი მინდა. მომე კუდი. კუდი მომე შეარა. აუ, გამგლიჟეს იმენა. მოიტა, აი ვიღაცა. აგე ვიღაცას ხონდა კუდი. არა, მოდი, კაი ხარ, მოდი ჩაგიხუტო ლამასო. Mr. Quatty playing CS:GO. Mr. Quatty მიგვატოვა ხახო. შუა ვიდეოში ალტფოთით გავიდა და გავედი, იმიტომ რომ მოუკვდი. Mr. Gvadji gavghizdi. მოიტოთ ახლა რა? ისე და მომეცი, მომე. მოხია. საიდან ამოხია, იცი? ვიცი, პინგის ბრალია. მოიტა, ა მომეცი, მოუ. როგორ დაახიო? აი, ო, პარკურისტი ვარ, ძმაო, დაბადებულო პარკური. გიჩილონ და რამე. არა, გავედი, გავედი. ბიჭო, ანუ ყუთს შეცვაზავი და ყუთს არ ართმევს რა. Qualified easy-ზე გავედით, სადაც მოიგე. მოიგე. განახო მოგება? ანა, დავა იმედი. ერთი არ მოიგია. პირველი ვერ ჩავარდება ეს. ხო, განახო. ხა, ხორალ გავიქო. პირველი ვერ ჩავარდები. აუ, რამდენი ჩალენჯობს ერთი და იგივე რაღაცას. და შეიძლება უნდა იჩალიჩო ეგრე. არ ქნა. აი, გააკეთე, არ ჩავარდება პირველი ალბათ. წავიდე. არა უნდა რა ჩემთან. Sabix, იგივე პრომოკტები დამიჯერე, ის სულელეს აკეთებ. რას ვაკეთებ ეს? პირველი მოკდება ეხა უყურე. რას თავარი ხახ ჩავარდე, მაცადე? არ ჩამოვარდებიან ეგრე მაგ თორე ხო? ვითომ? აგი აი, კუთხებს შორდებიან. არ მომიჯეკრო შეარასწორო, თორე დაგერხევა. ვა, სოსო, არაგადარაკაი ბიჭო. ხოლმე ხარ პირველი შორდება თქო. აუ, მეორე ვიყავი, მე მგონი თუ პირველი. მე რა ვიცი. ადრა დაი. აი, ხა ჩამორდები, ნიზე ჩამორდებიან. სოსო, ჩემი. მოკეთ მეგობრებო, დაგემშტობებით. ახლა იმედია მოგეწონათ. გამოიწერეთ ეს არხი, ასევე მისტერ კვატიზა, ჩვენ ეს არხი აღწერში იქნება. გადადით. თანუეჭოლო და გამოიწერეთ. უეჭელზე უეჭელი ხალხო. გადადით, გამოიწერეთ მაგათი არხიც. და წავით ახლა და კარგი. მოიცა. ხალხო, შემდეგი ვიდეო. აა, 4 ლაიქს ეძრა. კარგად იყავით მეგობრებო, ჩაო.